მოგესალმებით. მე ვარ დავით ლორთქიფანიძე, საქართველოს ეროვნული მუზეუმის ხელმძღვანელი და პალეოანთროპოლოგი. დღეს ჩვენ ვიწყებთ ახალ გადაცემას, რომელიც შეეხება მეცნიერებას, გადაცემას, რომელიც მიზანია თქვენთან ერთად ვისაუბროთ იმ პრობლემებზე, რასაც სწავლობს თანამედროვე მეცნიერება და ეს იყოს საუბარი თქვენთან. ამასთან ერთად ჩვენ გამოვიყენებთ National Geographic საქართველოს. ყველამ ვიცით, ეს ჟურნალი უკვე 8 წელია არსებობს ქართულ ენაზე და ის მოგვითხრობს სამყაროს შესახებ, მოგვითხრობს ძალიან ბევრ საინტერესო ისტორიაზე. ის საქართველოში გამოიცა სილქნეტის ინიციატივით და მისი დამფუძნებლის ბატონი გიორგი რამიშვილის. დღეს ამ ჟურნალის სამეცნიერო საბჭოს წევრები, ბატონი დავით ფრანგიშვილი, რომელიც არის ცნობილი მიკრობიოლოგი და არის საფრანგეთში, ის მუშაობს პასტერის ინსტიტუტში, იმ ინსტიტუტში, რომელიც არის მსოფლიოში ერთ-ერთი ლიდერი სწორედ ვირუსოლოგიაში, იმ თემაში, რომელიც ყველას გვაინტერესებს დღეს, და ბატონი ზალ კოკაია, ლუნდის უნივერსიტეტის პროფესორი, რომლის კვლევები დაკავშირებულია ფიზიოლოგიასთან, განსაკუთრებით კი ტვინის ფიზიოლოგიასთან, ეს არის ძალიან ასევე აქტიური მეცნიერი. ჩვენი გადაცემის მიზანია, რომ ჩვენ გესაუბროთ მეცნიერებაზე, მაგრამ ასევე დღევანდელ მეცნიერებაზე, დღევანდელ მიღწევებზე და ასევე დაველოდოთ თქვენ კითხვებს. ყველა ეს კითხვა თქვენ შეგეძლებათ დაგვისვათ ჩვენ, როგორც გადაცემის შემდეგ, ისე გადაცემის დაწყებამდე, სწორედ National Geographic საქართველოს ვებგვერდის და Facebook-ის საშუალებით. დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ გვესაუბრა იმ თემაზე, რომელიც კაცობრიობას დღეს ყველაზე მეტად აღელვებს, ეს არის ვირუსების თემა და ბატონი დავით ფრანგიშვილი დღეს აგვიხსნის პირველ რიგში თუ რა არის ვირუსი, რომელზეც დღეს ყველა საუბრობს. მოგესალმებით, ძალიან მიხარია დღეს ამ გადაცემაში მონაწილეობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მიხარია, რომ National Geographic საქართველოს ეს ითავა ახლა და ისევე როგორც ყველა წამოწყება National Geographic-ის, ესეც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი საზოგადოების განათლებისთვის და მეცნიერული აზრის გავრცელებისთვის საქართველოში და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა ვუთხრა National Geographic-ის საქართველოს თელ რედაქციას ამ ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი საქმის ასე წარმატებით განხორციელებისთვის. ნუ როგორც დათომ თქვა, დღევანდელი გადაცემა შეეხება ჩვენი დღევანდელი ყოფის მთავარ პერსონაჟს ვირუსს. ალბათ უფრო ზუსტი იქნება რომ ვისაუბროთ ვირუსულ სამყაროზე, იმიტომ რომ რეალურად ამ წუთში კაცობრიობა იმყოფება ომის მდგომარეობაში ვირუსულ სამყაროსთან. და იმისთვის რომ ვიცოდეთ, როგორ უნდა გავიმარჯვოთ, როგორია სწორი სტრატეგია ამ ომში გამარჯვებისთვის, უნდა ვიცოდეთ ჩვენი მოწინააღმდეგის თვისებები, ძლიერი სუსტი მხარეების სტრატეგია ამოცანები. ერთ სიტყვით უნდა ვისაუბროთ საერთოდ ვირუსულ სამყაროს შესახებ. ნუ ვირუსების შესახებ ადამიანებმა არც ისე დიდი ხანია რომ შეიტყვეს. დიდი ხანი არ არის რაც შევიწყეთ ვირუსების არსებობის შესახებ. დაახლოებით 150 წელია. ნუ მიზეზი ის არის რომ ვირუსებს ვერც ერთი ჩვენი გზნობის ორგანო ვერ აღიქვავს. მათ ჩვენ ვერ ვხედავთ, მათ არ აქვს სუნი, გემო, ხმაურ არ გამოსცემენ ბგერებს. ერთი სიტყვით ვირუსი პირველად რო არსებობს ადამიანმა შეიტყო მხოლოდ იმის შემდეგ, რაც დაიწყო გარკვევა რა არის მიზეზი მთელი რიგი სნეულების, ადამიანის სნეულების და გაირკვა რომ წითელა, ყვავილი, შუტყვავილა, ბაყურა, ცოფი, ეს ყველაფერი არის გამოწვეული რაღაცა მანამდე უცნობი აწაწუნა ბიოლოგიური ერთეულით, რომელიც უჯრედული ბუნების არ არის და ამ ასე ვთქვათ, აწაწუნა არაუჯრედულ ბიოლოგიურ ერთეულს ეწოდა ვირუსი. ვირუსის დანახვა რეალურად შესაძლებელი გახდა მხოლოდ იმის მერე, რაც განვითარდა ელექტრონული მიკროსკოპია, იმიტომ რომ სინათლის მიკროსკოპში როგორც ვირუსი არ ჩადის და ელექტრონულ მიკროსკოპში დავინახეთ რომ ვირუსი ეს არის ნაწილაკი ნანომეტრის ზომის, რომელიც შედგება გარსისგან და ამ გარსში შეფუთული
გენეტიკური ინფორმაციის მატარებელი მოლეკულისგან. ეს მოლეკულა შეიძლება იყოს რიბონუკლეინის მჟავა, როგორც კორონავირუსის შემთხვევაში, ან დეზოქსირიბონუკლეინის მჟავა დნმ. ეს არის ვირუსის გენომი, რომელშიც ჩაწერილი ინფორმაცია გენეტიკური ძალიან მწირია. ინფორმაცია შეეხება იმას, თუ როგორ შეიძლება აიგოს ამ ვირუსის ზუსტი ასლი. აქ შეიძლება შემოვიდეს კითხვა, როგორც თქვი, არის ვირუსი ცოცხალი თუ არა, არ ვიცი ვინ იკითხავს ამას. მაგრამ პასუხი იქნება ის, რომ ვირუს ძალიან თავისებური გამრავლების წესი აქვს. იგი ვერ მრავლდება დამოუკიდებლად და იმისთვის რომ გამრავლდეს, სჭირდება იპოვოს ცოცხალი უჯრედი, მასპინძელი უჯრედი, შემდეგი სქემა ამას აჩვენებს და ამ მასპინძელ უჯრედში შეიყვანოს თავისი გენეტიკური მოლეკულა. თუ გავყვებით აი ამ სქემას საათის ირსის მიმართულებით, დავინახავთ, რომ აი ამ პროცესის შედეგად გენეტიკური მოლეკულა მრავლდება და მასპინძელი უჯრედი პრაქტიკულად კარგავს თავის ფუნქციას და გადაიქცევა ვირუსების ფაბრიკად, რომლის ამოცანა არის წარმოქმნას რაც შეიძლება მეტი ვირუსის ასლი უჯრედის რესურსების ხარჯზე. და როდესაც ეს რესურსები ამოიწურება, მაშინ უჯრედის კდება და ახალწარმოქმნილი ვირუსების მთელი შთამომავლობა გამოდის გარეთ უკვე ახალი მასპინძლის საფონელად. ეს არის ამ წუთში სქემა დახატული ერთუჯრედიანი ორგანიზმის ამების მაგალითზე და მინდა გაჩვენოთ რეალური სურათი, რეალური ვიდეო, ძალიან უნიკალური, სადაც გადაღებული არის სინათლის მიკროსკოპში ამებას და ინფიცირებული ამებას უჯრედის, ასე ვთქვათ, ბოლო. აი ეს არის ამებას უჯრედის ბედი უჯრედში ვირუსის გამრავლების შედეგად. როგორც ხედავთ, უჯრედის კდება და 10,000-ობით ვირუსის ნაწილაკი გამოდის გარეთ. ეს არის გამრავლების ძალიან თავისებური და ეფექტური გზა, განსხვავებული უჯრედული ორგანიზმების გამრავლებისგან, რომლებიც მრავლდებიან გაყოფით. აი კიდე ერთი მაგალითი ახლა იქნება, გასკდება უჯრედი, გამოვა ეს 10,000 ერთი კითხვა მაქვს, აი ეს გამოსული ვირუსები ყველა სიცოცხლისუნარიანია და ყველა გადარჩება, თუ რაღაცა ნაწილია მხოლოდ რასაც ექნება ახალი უჯრედების ინფიცირების უნარი. ეს სხვათაშორის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის და ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ თვითონ ვირუსი თავისი სიცოცხლის ციკლის და რეპლიკაციის შედეგად არც ისეთი ზუსტია. და ამ 10,000-ობით ვირუსის შთამომავლობაში ყველა ზუსტად ერთნაირი არ არის. იმიტომ რომ რეპლიკაციის დროს ხდება შეცდომები, წარმოიქმნება მუტაციები და აი ამ პოპულაციაში, რომელიც ახლა გამოვიდა, ყველა ზუსტად ერთნაირი არ არის. ზოგს აქვს ახალი თვისებებიც, მაგრამ ძირითადად, რა თქმა უნდა, აქ დიდი პროცენტი არის იმ ვირუსებისა, რომელიც სიცოცხლის უნარია და ასეთივე მასპინძელ უჯრედს დაინფიცირებს. დათო, აი შენ თქვი, რომ ვირუსმა იპოვა მასპინძელი, ეს არის ერთუჯრედიანი ორგანიზმი. აი რა ხდება უფრო რთულ ორგანიზმებში, აი სადაც მრავალი უჯრედია მაგალითად. ხო, რა თქმა უნდა, ეს სქემა რაც იყო მოტანილი და რაც გაჩვენეთ, ეს არის ერთუჯრედიანი ორგანიზმის მაგალითი. ეს შეიძლება იყოს ამებას, მაგვარი რაიმე ერთუჯრედიანი ორგანიზმი, ან იგივე ბაქტერია, მაგრამ იგივე პროცესი ხდება მრავალუჯრედიან ორგანიზმში. მრავალუჯრედიან ორგანიზმშიც ვირუსი აი ესევე ვრცელდება უჯრედში და კლავს ამ უჯრედს. მაგრამ რა თქმა უნდა, მრავალუჯრედიან ორგანიზმში ერთი ვირუსი, ერთი უჯრედის დაღუპვა არნიშნავს ორგანიზმის დაღუპვას, რამოდენიმე უჯრედის დაღუპვას არნიშნავს ორგანიზმის დაღუპვას. ეს იწვევს სნეულებას. როცა მრავალუჯრედიულ ორგანიზმზეა ლაპარაკი, ხო? რაღაც ტიპის უჯრედების ინფიცირება ხდება და აი რა განსაზღვრავს, აი მაგალითად კორონას მაგალითზე რო განვიხილოთ, რა განსაზღვრავს იმას თუ რომელი უჯრედები ინფიცირდება ამ კორონავირუსით ან ნებისმიერი სხვა ვირუსით და არა ყველა უჯრედები მთელს ორგანიზმში. აი სპეციფიურობა რა თქმა უნდა, როდესაც ვსაუბრობთ ადამიანის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არის მრავალი სხვადასხვა ტიპის უჯრედი. ზადა შენ თვითონ ჩემზე კარგად იცი რა ტიპის უჯრედები არსებობს. 200-ზე მეტი სხვადასხვა ტიპი არის. და ყველა ვირუსი, დაუშვათ სხვადასხვა ვირუსი აინფიცირებს სხვადასხვა ტიპის უჯრედებს. ნუ დაუშვათ ჩემზე კარგად იცი, რომ დაუშვათ ცოფის ვირუსი, რაბდო ვირუსი ნეირონულ უჯრედებს აინფიცირებს. კორონავირუსი, რომელიც დღევანდელი ჩვენი ცხოვრების, ასე ვთქვათ, მთავარი პერსონაჟი აინფიცირებს სასუნთქი გზების უჯრედებს. ერთი სიტყვით, თვითონ მრავალუჯრედიან ორგანიზმში
ვირუს სპეციფიური მასპინძელი უჯრედი გააჩნია. რა განსაზღვრავს ამ სპეციფიურობას დათო? ამ სპეციფიურობას განსაზღვრავს ის, თუ როგორ შეუძლია ვირუსს შეაღწიოს ამა თუ იმ უჯრედში. ძირითადად ყველა უჯრედი თავს იცავს, რაც შეიძლება ვირუსის ინფექციისგან. და ვირუსი ამ ბარიერების გადალახვას ცდილობს, მუტაციებს ცდილობს ყველანაირი გზით და რა თქმა უნდა, ყველა უჯრედში უნივერსალურად შეღწევა არ შეუძლია. დაუშვათ ვირუსმა შეიძლება ისწავლოს, როგორ შეაღწიოს ნეირონში. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ის შეაღწევს დაუშვათ სასუნთქი გზების უჯრედში. და პირიქით, ასე რომ სპეციფიკა დამოკიდებულია იმაზე, თუ ვირუსს რა უნარი გააჩნია შეაღწიოს უჯრედში. ვირუსის სპეციფიკიდან გამომდინარე. შენ თქვი, რომ ესე იგი ვირუსები არის სხვადასხვა ტიპის, არა, მრავალფეროვანი, ესე გავიგე მე ხარ. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ანუ მრავალფეროვანია. მრავალფეროვანი არის ვირუსები და მრავალრიცხოვანიც არის. და ეხლა მივიდა ამ ვირუსების რაოდენობის თემას დაუბრუნდე, იმიტომ რომ რახან ვირუსი უხილავია და მხოლოდ ელექტრონულ მიკროსკოპში შეიძლება მათი დანახვა, ჩვენ რეალურად არ გვქონდა ინფორმაცია იმაზე, თუ ბუნებაში რამდენი და სად არის ვირუსები. და ეს შესაძლებელი გახდა გასული საუკუნის, გულისხმობ მე-20 საუკუნის ბოლოს, როდესაც შეიქმნა ძალიან სპეციფიური საღებავები, რომლებიც ვირუსს ღებავს და ხილულს ხდის სინათლის მიკროსკოპში. და ეხლა მინდა გაჩვენოთ ეხლა სურათი, რომელიც არის აი ამ საღებავით შეღებილი მიკროორგანიზმები, რომლებიც არსებობენ ზღვის წყლის ერთ წვეთში. და დანახულმა, ამ საღებავით დანახულმა სურათმა აბსოლუტურად, ესე იგი, სენსაცია გამოიწვია, სრულიად მოულოდნელი იყო. ის რაოდენობა, რომელიც ჩვენ დავინახეთ ვირუსებისა გარემოში, იყო აბსოლუტურად მოულოდნელი. ეხლა აი ამ სურათზე თქვენ ხედავთ დიდ ლაქებს, ეს ლაქები შემოფარგლული არის წრეები და ეს არის ერთუჯრედიანი ორგანიზმები, შეიძლება იყოს ისე ამების მაგვარი ორგანიზმი ან ბაქტერია და ყველაფერი დანარჩენი სხვა არის ვირუსი. წარმოუდგენელი რაოდენობა ყოფილა თურმე და 1 მილილიტრი წყლის წყალში არის 110 მილიონ ვირუსის ნაწილაკზე მეტი. ესე იგი, ჩვენ რა ავიღოთ, ერთი ბოთლი ზღვის წყალი, იქ მეტი ვირუსია, ვიდრე ადამიანის დედამიწაზე. ესე იგი, აი ეს სიმკვრივე ვირუსების, რომელსაც ჩვენ ვხედავთ ზღვის წყალში, არის ბუნებაში ყველგან. ეს არის ნიადაგშიც, ეს არის ჩვენ გარშემო ჰაერშიც. აი ახლა მე ოთახში ვზივარ და ჩემ გარშემო აი ესეთივე უხილავი ოკეანე არის ვირუსების. ანუ შენ ახარ ახლა მასპინძელი ვირუსების, ხო, ესე გამოდის? საბედნიეროდ მე არა ვარ მასპინძელი ვირუსების ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ის ვირუსები, რომლებიც ჩემ გარშემო იყოფებიან, როგორც მე მგონია, მე ვერაფერს ვერ მავნებენ, იმიტომ რომ მე არც ერთი უჯრედი ამ ვირუსების მასპინძელი არ არის. ცუდი მასპინძელი. ბატონო? ცუდი მასპინძელი. ცუდი მასპინძელი ვარ ვირუსებისთვის. მაგრამ კატარო იყოს შეიძლება იყოს მასპინძელი, შენთან ან თქვათ ძაღლი ან თაგვი, რომელიც შეიძლება ეხა ამ წუთში არის რაღაცის მასპინძელი. შეიძლება რომ შესაძლებელი არის რომ დაუშვათ აქ არის რაღაცა ვირუსი, რომელიც დაინფიცირებს, ნუ აქ თუ ძაღლი დარბის, შეიძლება დაუშვათ იყოს ისეთი ვირუსი, რომელიც ძაღლის უჯრედებში შეიძლება გამრავლდეს. ერთი სიტყვით, ყველა ვირუსს ყავს თავისი მასპინძელი, არ დიაპაზონი მასპინძლებისა, რომელსაც ის აინფიცირებს. მაგალითად, რო ავიღოთ ჩუტყავილას ვირუსი, ის აინფიცირებს მხოლოდ ადამიანს, მხოლოდ ადამიანის უჯრედებს. მაგრამ არის ვირუსები, რომელთაც მასპინძელის დიაპაზონი არის უფრო ფართო. დაუშვათ, რო ავიღოთ ისევ დავუბრუნდეთ სოფლის გამომწვევ ვირუსს, რაბდო ვირუსს, მაშინ მას შეუძლია დაინფიციროს ცხოველიც და ადამიანიც. რა თქმა უნდა, ვირუსის ინტერესში არ არის, რომ მოკლას, დაღუპოს თავისი მასპინძელი უჯრედების მთელი პოპულაცია. მაშინ ვირუსი ვერ გამრავლდება. ასევე მასპინძელიც იცავს თავს ვირუსისგან. მასპინძელი არც მე და არც არანაირი ორგანიზმი ცოცხალი ვირუსს გარებს არ უღებს. უამრავი მექანიზმი არის თავდასხმის ვირუსული ინფექციის წინააღმდეგ. ეს მექანიზმები არის მექანიკური ბარიერები, არის უჯრედული სისტემები, არის მოლეკულური სისტემები. ერთ სიტყვით, ძალიან დიდი არსენალი არის იარაღის, რომელიც ვირუსს არ აძლევს საშუალებას გამრავლდეს ამა თუ იმ ორგანიზმში. და საერთოდ მინდა ვთქვა, რომ ესე იგი ვირუსის ინტერესი არის, რომ გამრავლდეს, მაგრამ დაიცვას რაღაცა ბალანსი მასპინძლის პოპულაციაში და მასპინძლის პოპულაციას ინტერესი არის, რომ განავითაროს რაღაცა მექანიზმები, რომ დაიცვას თავი ვირუსის ინფექციიდან. ეს დაპირისპირება ვირუსსა და მასპინძელს შორის, ვირუსსა და ორგანიზმულ ცხოვრებას შორის ბუნებაში არსებობს 3.5 მილიარდი წელია.
ეს ამ დაპირისპირებას, რა თქმა უნდა, ძალიან პოზიტიური შედეგებიც აქვს და მთელი ევოლუცია სამყაროსი, როგორც ამბობენ, ერთ-ერთი ძირითადი მექანიზმი ამ ევოლუციის ეს არის სწორედ დაპირისპირება ვირუსისა და ცოცხალი ორგანიზმებისა ერთმანეთთან. ახლა მე როგორც გავიგე, ვირუსები არის მრავალფეროვანი, არიან ძალიან ბევრი, მაგრამ ელოდებიან ყოველთვის თავის მასპინძელს, რომელიც მას ხვდება. მაგრამ მე ვიცი, რომ ვირუსებს არა მხოლოდ ებრძვიან, არამედ ხდება ვირუსების შესწავლა სხვა მიზნებისთვის და რამდენადაც ვიცი, ზაზა, თქვენ მუშაობთ, ხო, ამ საკითხებზე? კი, რა თქმა უნდა, ვირუსების ეს უარყოფითი პათოგენური თვისებები, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი და ჯანდაცვისთვის ან მედიცინისთვის ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს, მაგრამ ამავდროულად მათი თვისებები მეცნიერება დიდი ხანია უკვე შეძლებს გამოეყენებინათ იმისთვის, რომ მოეხდინათ სხვადასხვა უჯრედების გენური აპარატის მოდიფიცირება, გარკვეული გენების შეყვანა, ასე ვთქვათ, მოჭარბებული ექსპრესია, ან გარკვეული გენების ბლოკირება და ეს მოლეკულური ბიოლოგიური მეთოდი არის, რომელიც ძალიან ფართოდ გამოიყენება თანამედროვე ბიოსამედიცინო კვლევებში. ანუ რეალურად ჩვენ როდესაც ვამბობთ სიტყვას გენური თერაპია და ეს ძალიან ხშირად შეიძლება გავიგოთ, სწორედ ვირუსები არის ის სტრუქტურები, რომლებიც გამოიყენება ამ გენური ინჟინერიის დროს. ანუ ვირუსის საშუალებით ჩვენ ვაინფიცირებთ, ესე ვთქვათ, უჯრედს და ვირუსში მოთავსებული ჩვენს მიერ ხელოვნურად ჩასმული გარკვეული გენები შეგვიძლია შევიყვანოთ ამა თუ იმ უჯრედში, მაგრამ აქ აღსანიშნავია ის, რომ ეს ვირუსები, რომლებსაც ჩვენ ვიყენებთ, არ არის პათოგენური, ანუ ფაქტიურად მათი ის ნაწილი გენეტიკური ინფორმაციის, რაც ქმნის მათ პათოგენურად და ასევე მნიშვნელოვანია ის ნაწილი გენომის, რაც აძლევს მათ საშუალებას, რომ გამრავლდნენ, ეს ამოცლილია და დარჩენილია მხოლოდ ის ნაწილი, რაც აძლევს მათ უნარს შეახტიონ უჯრედში და გადასცენ ამ უჯრედს ის გენეტიკური ინფორმაცია, რომელიც ჩვენ ხელოვნურად ჩავდეთ ამ ვირუსში. აი ამ გზით ჩვენ მაგალითად შეგვიძლია გარკვეული სპეციფიური ტიპის უჯრედები მოვნიშნოთ სხვადასხვა ფლუორესცენტული მარკერით. ან მოვახდინოთ სხვადასხვა გენის ექსპრესია და შესაბამისად ცილის, რომელსაც განსაზღვრავს ეს გენი ამა თუ იმ უჯრედში და გენური ინჟინერიის, გენური თერაპიის მთავარი ამოცანა იმაში მდგომარეობს, რომ ის დაზიანებული გენი, რომელიც უჯრედში არის და რომელიც განაპირობებს დაავადებას, ჩავანაცვლოთ ჯანსაღი გენით. და აი ეს პრინციპი ზუსტად უდევს საფუძვლად და ისევ და ისევ ამ შემთხვევაში ჩვენ ვირუსებს ვიყენებთ იმისთვის, რომ მოვახდინოთ ეს ამ შემთხვევაში განკურნება ვირუსების გამოყენებით. ანუ ეხლა მე თუ სწორად გავიგე, ერთის მხრივ კაცობრიობა მიცის ზოგადად რა არის ვირუსი, მისი მოქმედების მექანიზმი, მიმდინარეობს კვლევები, რომ თლიანად ვირუსები გამოყენებული იყოს სხვა დარგების სამკურნალოდაც, მაგრამ მოხდა ისე, რომ დღეს მედიცინა და მოდით ესე ვთქვათ, თლიანი საზოგადოება უძლური აღმოჩნდა ახალ მტერთან, როგორიც არის ეს კორონავირუსი. აი რა აქ ამას ახსნა დათო, აი როგორ ფიქრობ, კორონავირუსები ხო ადრეც იყო ცნობილი და აი ესეთი მასობრივი გამარჯვება ამ ტერმა რატომ მიაღწია? ნუ ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, რომ ბუნებაში არის გარკვეული ბალანსი ვირუსისა და ორგანიზმული ცხოვრების მასპინძელს ინტერესებს შორის. და ამ ბალანსის შედეგად, ასე ვთქვათ, წონასწორობა მყარდება, როდესაც ვირუსს საშუალება აქვს გამრავლდეს, მაგრამ ამით მასპინძელის პოპულაცია არ დაარღვიოს. ეს ბალანსი არის ძალიან გრძნობიარე და შეიძლება ადვილად დაირღვეს. ადვილად შეიძლება დაირღვეს, მაგალითად, თუ ვირუსი თავისი მასპინძლის დიაპაზონს ზრდის და იწყებს გამრავლებას უკვე ახალი ტიპის მასპინძელ ორგანიზმში, რომელიც ამ ვირუსისთან საბრძოლველად არ არის მზად, ჯერ არ იცის როგორ ებრძოლოს აი ამ კონკრეტულ ვირუსს. და ეს არის ზუსტად ის, რაც ახლა ხდება. როდესაც კორონავირუსმა, რომელიც აქამდე ვრცელდებოდა ღამურებში, ნუ ახლა ზუსტად არ იცის საიდან როგორ გადმოვიდა, მაგრამ დიდი ალბათობით ეს ღამურიდან წამოვიდა, მოიპოვა ახალი მასპინძელი, ისწავლა როგორ დაინფიციროს ადამიანი და იმდანაც რამდენადაც ადამიანის პოპულაცია ამისთვის მზად არ არის, აი ესეთი დიდი სისწრაფით გამოიყენა თავისებურებები, რომ გამრავლდეს და ის შედეგი მოიტანოს, რასაც დღეს ახლა
ხვდებით. თავისთავად რატო ხდება აი ეს მასპინძელსა და ვირუსს შორის ბალანსის დარღვევა ძალიან მნიშვნელოვანი არის და ასე ვთქვათ ცნობილი არ არის. ერთადერთი რაც შეიძლება ზუსტად ითქვას, რომ აი ამ ბალანსის ვირუსსა და მასპინძელს შორის ბალანსის დარღვევას ძალიან დიდი წვლილი აქვს დიდი ეკოლოგიური სისტემების დარღვევას. როდესაც ხდება ტყეების გაჩეხვა, როდესაც ხდება ახალი გზების გაყვანა, ის რაც ხდება ბუნებაში ძალიან აქტიურად ადამიანის ჩარევის შედეგად, არ ღვევს ეკოლოგიურ ბალანსს და ეს მოქმედებს ასევე ვირუსისა და მასპინძელის ბალანსის დარღვევაზე. მაგალითისთვის ვიტყვი, რომ თუ დავუშვათ კორონავირუსი მოდის ღამურებიდან, არ ვიცით დავუშვათ თქვა. მაშინ ტყეების გაჩეხვამ ან ღამურების რაღაც ეკოსისტემის შეცვლამ შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ ვირუსს თავისი მასპინძელის პოპულაცია აღარ ყავს საკმარისი რაოდენობით და ვირუსი ცდილობს, რომ იპოვოს ახალი პოპულაცია, სადაც გავრცელდება. ეს ახალი პოპულაცია, რომლის დაინფიცირება ვირუსს შეუძლია, თავისთავად უნდა იყოს დასუსტებული რაღაცა ეკოლოგიური ცვლილებების შედეგად და სწორედ აი ამ დასუსტებულ პოპულაციას პოულობს ვირუსი და იმ პოპულაციაში ვრჩევდება, როგორც დავუშვათ ამ შემთხვევაში არის დავუშვათ ადამიანების პოპულაცია. ერთი სიტყვით რა მინდა ვთქვა, რომ იმაში რაც ახლა ხდება, ძალიან დიდი წვლილი მიგვიწვის ჩვენ თვითონ. ჩვენ თვითონ რომ დავარღვიეთ ეს დიდი ეკოლოგიური ბალანსი, რომელმაც უამრავი უზარმაზარი შედეგი მოიტანა და დაარღვია ისეთი წონასწორობის სისტემები, როგორც არის დავუშვათ ვირუს მასპინძელი. მე მგონი ყველა ვინც ამ გადაცემას უსმენს, ყველა ვთანხმდებით, რომ როგორი მნიშვნელოვანია ბუნებისადმი დამოკიდებულება და როგორ არის მნიშვნელოვანი, რომ დავინახოთ დიდი სურათი და ვიფიქროთ, თორდა შორს ვიდრე იმ დღევანდელი მოთხოვნილებებით, როგორც ვართ. ჩვენ ხედავთ, რომ მიმდინარეობს კვლევები სხვადასხვა ფორმის, ალბათ ყველას გვაინტერესებს რა ხდება ვაქცინასთან დაკავშირებით. ჩვენი ინსტიტუტი ყოველთვის იყო ლიდერი ამ სფეროში და ალბათ დღესაც არ არის გაჩერებული, რომ იპოვოს სწორედ ის გასაღები, რომელიც რაღაცა ფორმით შეაჩერებს ამ კონკრეტულ ვირუსს. რა თქმა უნდა, ვაქცინის ძებნაში არის არა მარტო ჩვენი ინსტიტუტი, არამედ უამრავი სამეცნიერო დაწესებულება მსოფლიოში. ბევრი ფირმა ეძებს წამალს და ბოლოს ვაქცინაც იქნება, წამალიც იქნება და რა თქმა უნდა ამ ვირუსზე გავიმარჯვებ. ამაში ეჭვი არავის არ ეპარება. მაგრამ საქმე იმაში, რომ ეს არის დიდი ჯარის, ვირუსების დიდი ჯარის ერთი ჯარისკაცი. თუ ჩვენ ვისწავლეთ გამარჯვება ამ ერთ ვირუსს, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ მეორე ვირუსი არ მოგვერევა კიდე უფრო ძლიერად ვიდრე ეს ვირუსი. რას თქმა მინდა, რომ ჩვენ თუ არ ვისწავლეთ ბალანსის შენარჩუნება, ჩვენ თუ გაუთავებლად დავარღვევთ ბალანსს ბუნებაში, ბევრად უფრო საშინელი ვირუსმა შეიძლება ისწავლოს ადამიანის პოპულაციაში გავრცელება. ეს არ არის ეს კვლევები, რომელიც მიმართული არის სპეციფიურად კორონავირუსზე გასამარჯვებლად. რა თქმა უნდა, ბოლოს წარმატებით დამთავრდება, მაგრამ კვლევები უნდა იყოს უფრო დიდ ჩარჩოში, უფრო მასშტაბური კვლევები არის საჭირო იმის გასაგებად, თუ რა არის ბუნებაში ის სტაბილობის მექანიზმი, რომელიც ვირუსსა და მასპინძელს შორის წონასწორობას იცავს და ხელს უშლის ამ წონასწორობის დარღვევას. ალბათ საბოლოოდ ყველა მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ საჭირო არის მეტი კვლევა, მეტი მეცნიერება. და საბოლოოდ ალბათ ჩვენ არა კონკრეტული ვირუსის და კონკრეტული ტიპის მექანიზმები და თვისებები უნდა შევისწავლოთ, არამედ უფრო გლობალურად უნდა დაისვას საკითხი და გავერკვეთ იმ ზოგად მექანიზმებში და როგორც დათომ სწორად თქვა, ბალანსში, რა განაპირობებს ამ ბალანსს და რა არის აი ეს ზოგადი პრინციპები, ვისი დარღვევაც იწვევს ასეთ მსგავს კატასტროფას. და კონკრეტულიდან განზოგადება ყოველთვის ძნელია, იმიტომ რომ ისეთი მრავალფეროვანია ეს ვირუსების სამყარო, როგორც დათომ აღნიშნა, რომ ერთ შემთხვევაში შეიძლება ერთი ფაქტორი მონაწილეობდეს, მეორე ვირუსის შემთხვევაში მეორე და ამიტომ ჩვენი მეცნიერების ვალია, რომ ვალი და ჩვენი ამოცანა არის, რომ ზუსტად აი ამ საბაზისო კვლევები, აი ფუნდამენტური კვლევები, რაც ბიომედიცინაში ხორციელდება, მიმართული უნდა იყოს იქითკენ, რომ აი ეს საერთო პრინციპები და საერთო მექანიზმები, რაც განსაზღვრავს აი ამ ჰომეოსტაზს, ამ ბალანსს ბუნებაში,
გაგებული იყოს და შემდეგ ამის საფუძველზე უკვე კაცობრიობა მოერიდოს და ეცადოს რომ ეს ბალანსი არ დაირღვეს და ეს არის ჩემი აზრით მომავალში მსგავსი კატასტროფების თავიდან აცილების მექანიზმი, იმიტომ რომ შეუძლებელია ამ მრავალფეროვან სამყაროში ვირუსების, რომ კონკრეტულად თვითონ სხვადასხვა ვირუსზე დავიწყოთ ჩვენ გარკვევა თუ რა მექანიზმებით უნდა ავიცილოთ თავიდან მათი გარდაქმნა იმ სახით, რომ ისინი გახდნენ ეპიდემიის და პანდემიის საფრთხე. აი ჩემი კომენტარი ესეთი იქნება. ძალიან დიდი მადლობა დათოს, ზაზას. მე მგონი ყველა წმუნდებით იმაში, რომ სამყაროს უნდა შევხედოთ ფართოდ. ბუნებასთან ურთიერთობა დასაბალანსებელი აქვს ადამიანს და არა მხოლოდ უნდა ვიყოთ მომხმარებლები, უნდა შევიცნოთ და შევიცნოთ ბუნება და მოვძენოთ ალბათ სწორი ფორმატი ურთიერთობის, რაც სათქმელად ადვილია ალბათ გასაკეთებლად უფრო რთული, მაგრამ დღევანდელმა სიტუაცია ალბათ ყველას დაანახა ამის აუცილებლობა. ჩვენ კიდევ შევეცდებით სწორედ National Geographic საქართველოს და მისი სამეცნიერო საბჭოს წევრების საშუალებით გესაუბროთ მიკროსამყაროზე, როგორც დათო ფრანგიშვილი საუბრობდა, ასევე ადამიანის ბიოლოგიურ სამყაროზე, რომელზეც საზა ისაუბრებს ხოლმე, ასევე მეც შევეცდები, რომ ადამიანის და ბუნებრივი გარემოს და სწორედ ბალანსის შესახებ და ისტორიაზე გესაუბროთ და ჩვენი მეოთხე წევრი, ჩვენი საბჭოსი ბატონი გიადვალი შემოგვიერთება, რომელიც სამყაროს შესახებ გვესაუბრება. ასე რომ შევხედოთ ყველაფერს ფართოდ. დიდი მადლობა უთხრათ ჩვენ ექიმებს, მათი განსაკუთრებული შრომისთვის, მაგრამ მათ ძალიან გაუჭირდებათ თუ არ ექნებათ მეცნიერული მხარდაჭერა. და მეცნიერების გარეშე მედიცინა იქნება უძლური. ასე რომ იმისათვის რომ ვიცხოვროთ უკეთესად, უნდა გქონდეს ძალიან განვითარებული მეცნიერება. და ჩვენ ქვეყანას აქვს ამის ყველა შესაძლებლობა, რომ ეს გააკეთოს და პირველ რიგში ყველა ჩვენთაგანმა შევეცადოთ, რომ გადავცეთ სხვას. მეცნიერება ჩვენ გვჭირდება. დიდი მადლობა.